სადაც არ უნდა იყო, მანქანაში, ოფისში, სახლში თუ ქუჩაში. მთელი დღის განმავლობაში შენ გეყოლება ერთგული და სასიამოვნო თანამგზავრი. უბრალოდ მომართე რადიო მიმღები ტალღაზე 107 და 9. გადაცემა მთელი დღე, გადამდები განწყობა, საჭირო ინფორმაცია და მუსიკა, რომელიც გიყვარს. მთელი დღე, ყველაზე საინტერესო და საჭირო რუბრიკები, გათამაშებები და საუკეთესო მუსიკა დილიდან საღამომდე. მთელი დღე, უსმინე ყოველ დღე, ძველი ქალაქის ეთერში. მთელი დღე, შენი საუკეთესო თანამგზავრი. FM-ში 7:09-ზე თქვენ უსმენთ რადიო ძველ ქალაქს გადაცემა მთელი დღე გახლავთ და რუბრიკაში სტუმარი ჩვენ დღეს მეტად საინტერესო და აქტუალურ თემაზე ვისაუბრებთ. არასამთავრობო ორგანიზაცია კონსორციუმი სამართლებრივი დახმარება საქართველოს გახლავთ ჩვენი დღევანდელი სტუდიის სტუმრები. მინდა მოგახსენოთ, რომ ორგანიზაცია ახორციელებს პროექტს ქვეყნის 6 რეგიონში. უფრო კონკრეტულად, რა შეეხება პროექტი და ზოგადად რა საქმიანობს აღნიშნული ორგანიზაცია, ამის შესახებ ჩვენი გადაცემის სტუმრები, პროექტის ხელმძღვანელი ნინო გელაშვილი და პროექტის იურისტი მათე ჩაფიჩაძე მოგითხრობენ. მე ქეთევან ბერძენიშვილი ვარ. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და მოდით ნინო თქვენგან დავიწყოთ ჩვენს რადიო მსმენელებს რომ უთხრათ თქვენი ორგანიზაციის შესახებ, რამდენი ხანია რაც არსებობს და ამ განვლილი პერიოდის განმავლობაში რა საქმიანობებით ხართ კონკრეტულად დაკავებული. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმები თქვენი რადიოს მსმენელებს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუდიაში მოწვევისთვის და იმ შეძლებლობის მოცემისთვის, რომელიც ითვალისწინებს არა მხოლოდ პროექტზე საუბარს, არამედ იმ ადვოკატირების კამპანიის განხილვას, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია ახორციელებს იმერეთის რეგიონში. სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ აღნიშნული პრობლემატიკის განხილვაზე, როგორც თქვენ უკვე დასვით კითხვა ორგანიზაციის საქმიანობასთან დაკავშირებით, მოგახსენებთ, რომ კონსორციუმი სამართლებრივი დახმარება საქართველოს ჩამოყალიბდა 2013 წელს და მასში ერთგენდება 4 რეგიონული არასამთავრობო ორგანიზაცია, კონკრეტულად საზოგადოებრივი პროგრამების ფონდი, ორგანიზაცია მომავლის განვითარების სახლი და სამართლებრივი დაცვის ინსტიტუტი. ამას გარდა კახეთის რეგიონში ფუნქციონირებადი არასამთავრობო ორგანიზაცია კახეთის რეგიონული განვითარების ფონდი. ჩვენი ორგანიზაცია აღნიშნულ წევრ ორგანიზაციებთან ერთად ახორციელებს მთელ რიგას თქვათ მიმართულებით საქმიანობებს. კონკრეტულად ჩვენი ბენეფიციერები გახლავთ ჩვენს ქვეყნის ტერიტორიაზე იძულებით გადაადგილებული პირები, დევნილები. ჩვენ დევნილებს აღმოვიჩენთ სამართლებრივ დახმარებას, გავწევთ სამართლებრივ კონსულტაციებს სხვადასხვა პრობლემურ საკითხებზე. ამას გარდა ჩვენი ძირითადი მიმართულება ასევე გახლავთ შეძლებლობების, ასე ვთქვათ, გაზრდის მიმართულებით და ცნობიერების ამაღლების მიმართულებით მთელი რიგი საქმიანობების და აქტივობების განხორციელება. რაც შეეხება კონკრეტულად აღნიშნულ პროექტს, რომელიც თქვენ უკვე ახსენეთ სამართლიანი საზოგადოებისათვის, აღნიშნული პროექტი გახლავთ საკმაოდ ამბიციური პროექტი, თუმცა ხანგრძლივობა არც თუ ისე დიდია. 1 წელის განმავლობაში ხორციელდება, როგორც უკვე თქვენ თქვით, 6 რეგიონში, იმერეთში, სამეგრელოში, აჭარაში, ასევე შიდა ქართლში, ქვემო ქართლში და მცხეთა მთიანეთში. ჩვენ აღნიშნულ ძალისხმევაში არ ვართ, ასე ვთქვათ, მარტონი. აღნიშნულ პროექტს ვახორციელებთ 2 პარტნიორ ორგანიზაციასთან ერთად, კონკრეტულად ოლთა დანიის საბჭოსა და საქველმოქმედო ჰუმანიტარულ ცენტრთან აფხაზეთი. პროექტის მიზანი გახლავთ ადგილობრივი დევნილთა საკითხებზე მომუშავე სათემო და არასამთავრობო ორგანიზაციების შესაძლებლობების გაზრდა იმ მიზნით, რომ მათ უკეთ შეძლონ საკუთარი უფლებების დაცვა და იმ პრობლემების გარშემო, რომელიც დევნილთა თემს აწუხებს, ადვოკატირების კამპანიების, ასე ვთქვათ, დაგეგმა და განხორციელება. რაც შეეხება უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ ახლა, აი რა კომპონენტებისგან შედგება პროექტი და თითოეულ კომპონენტზე რომ რამდენიმე სიტყვით მოგვახსენოთ. კი ბატონო, პროექტი, როგორც უკვე მოგახსენეთ, 1 წლის განმავლობაში ხორციელდება 6 რეგიონში და მოიცავს ზირთადად 4 კომპონენტს. პირველი გახლავთ, რა თქმა უნდა, თემის მობილიზება. ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ მოვიძიეთ ინფორმაცია დევნილთა საკითხებზე მომუშავე სათემო და არასამთავრობო ორგანიზაციების შესახებ და შევქმნით საკმაოდ ამომწურავი და მრავლის მომცველი მონაცემთა ბაზა, რომელშიც გაერთიანებული არის იმ სათემო და არასამთავრობო ორგანიზაციების მონაცემები, რომლებიც დევნილთა საკითხებზე მუშაობენ
სხვა რეგიონებში, სხვა რეგიონებში. ამას გარდა ჩვენ ასევე მოვახდინეთ მათი ასე ვთქვათ გადამზადება სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანი დევნილთა ასე ვთქვათ მიმართულებით მომუშავე ორგანიზაციებისთვის და გაერთიანებებისთვის. კონკრეტულად მათთვის ასე ვთქვათ ჩატარდა ტრენინგები ისეთ საკითხებზე, როგორიც გახლავთ დევნილთა უფლებები და მოწყვლად ასე ვთქვათ თემების უფლებები, რომელშიც ჩვენ დავფარეთ მთელი რიგი აქტუალური საკითხები, როგორიც გახლავთ მაგალითად დევნილთა სოციალური დაცვის პრობლემატიკა, დევნილის სტატუსი, მისი შეჩერების შეწყვეტის საფუძვლები, სამართლებრივი საფუძვლები მიმოვიხილეთ, რა თქმა უნდა, სახელმწიფო სტრატეგია და შესაბამისი სამოქმედო გეგმა, რომელიც რომელსაც დევნილთა მიმართ სახელმწიფო ახორციელებს და რა თქმა უნდა, საარსებო წყაროებზე ხელმისაწვდომობის სტრატეგიის დაფარვაც მოხდა, რათა მათ, ასე ვთქვათ, ცოდნათ თუ რა შეძლებლობები არსებობს მათთვის, რომელიც გამოყენება მათ რა თქმა უნდა შეუძლიათ იმისთვის, რომ საარსებო წყაროებზე ქონათ ხელმისაწვდომობა. ამას გარდა ჩვენ ჩაუტარეთ ტრენინგები ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ადვოკატირების კამპანიის დაგეგმვა და განხორციელება, კომუნიკაციის წარმოება შესაბამის ასე ვთქვათ უწყებებთან და რაც მთავარია საკითხის აქტუალურობიდან გამომდინარე, ასევე დავფარეთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ასე ვთქვათ საკითხები, როლზე ვისაუბრეთ და რა თქმა უნდა არჩევნებში მონაწილეობის ასე ვთქვათ მთელი რიგი პროცედურები გავაცანით. ნინო, შეგეკითხებით, რამდენი ადამიანი იყო ჩართული თუ ეს კონკრეტულად ადამიანებზე კი არა, არამედ თემებზე არის საუბარი? დიახ, ინდიკატორი რაოდენობრივი რაც უნდა დაგვეფარას ვთქვათ პროექტით გახლავთ 40 სათემო და არასამთავრობო ორგანიზაცია, მაგრამ შეეხება თვითონ ადამიანების რაოდენობას, ბენეფიციერების რაოდენობას, დაახლოებით 200-მდე ბენეფიციერი გადავამზადეთ. ამას გარდა მესამე კომპონენტზე რომ გადავიდეთ, ეს გახლავთ ასევე ადვოკატირების კამპანიების დაგეგმვა და განხორციელება, რომელიც უკავშირდება დევნილთა თემის დონეზე გამოვლენილი პრობლემური საკითხების ირგვლივ მობილიზებას, ძალიან ისეთი კონკრეტული გეგმის შემუშავებას თუ რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ მიღწეული იქნას შედეგი და ასე ვთქვათ შესაბამისი მხარების ჩართულობის უზრუნველყოფა იყო მთავარი ასე ვთქვათ ამოცანა ჩვენს წინაშე დასახული. და ამ მიმართულებით სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ ამ კომპონენტის დაფარვაზე, უშუალოდ შევეხები მეოთხე კომპონენტს, რომელიც ასევე გახლავთ კავშირების ასე ვთქვათ დამყარება, ქვეყნის მასშტაბით მოქმედ ალიანსებთან და გაერთიანებებთან, რომელსაც არსებობის ხანგრძლივი ისტორია გააჩნია და გამოცდილება საკმაოდ დიდი აქვს. ეს ჩვენი აზრით დაეხმარება ჩვენს ბენეფიციარებს, რომ მაწინაში დასახული ამოცანები და წამოჭრილი ასე ვთქვათ გამოწვევები უფრო უკეთ დაძლიონ იმ გამოცდილ ორგანიზაციებთან ერთად, რომლებიც საკმაოდ დიდი ხანია ფუნქციონირებენ ჩვენს ქვეყანაში და საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვთ ამ მიმართულებით. ახლა რაც შეეხება თუნ ადვოკატირების კამპანიას, რაზე სასაუბროთ დღეს ჩვენ აქ შევიკრიბეთ, ადვოკატირების კამპანიის ძირითადი ასე ვთქვათ ფოკუსი იმერეთის რეგიონში, გარდა იმისა, რომ ჩვენ ასევე ფარავთ, როგორც უკვე აღნიშნე, აჭარასა და სამეგრელოს რეგიონს გახლდათ 5 დევნილთა ჩასახლებაში სანიაღრო სისტემების მოწესრიგება, რომელიც საკმაოდ პრობლემატური აღმოჩნდა დევნილთა თემისათვის და კონკრეტულად რომ ვისაუბროთ ჩასახლებებზე, ეს გახლავთ ქალაქ ქუთაისში ჭავჭავაძის ქუჩა 58B, ნიკლიას ქუჩა 21, დადიანის ქუჩა 3, ზურაბ ჭავჭავაძის ქუჩა 16A და წყალტუბოს რაც შეეხება 9 აპრილის ქუჩა. აღნიშნულ ობიექტებზე არსებობს საკმაოდ სერიოზული პრობლემა სანიაღრო სისტემის მოწყობასთან დაკავშირებით, რაც ადგილზე მცხოვრები დევნილებისათვის საკმაოდ პრობლემური გახლავთ იმ თვალსაზრისით, რომ ეს არა მხოლოდ საფრთხეს უქმნის შენობების მდგრადობას და ზიანს აყენებს ასე ვთქვათ ფუნდამენტს, არამედ საფრთხის შემცველია ადამიანთა ჯანმრთელობისათვის და სიცოცხლისთვის. იქიდან გამომდინარე, რომ ნახოთ ადგილზე ვთქვათ პირველ სართულზე მდებარე სახლები დაფარული არის ასე ვთქვათ ობით, არის ნესტის საკმაოდ მაღალი ხარისხი და ეს პირდაპირ პროპორციულად დაკავშირებული ადამიანების ასე ვთქვათ ჯანმრთელობასთან. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ მიმართულებით განმახორციელებთ მთელი რიგი აქტივობები, რომელზეც გვინდა რომ დღეს ვისაუბროთ კონკრეტულად იმისთვის, რომ ეს ყოფილიყო მონაცემებზე დაფუძნებული ადვოკატირების კამპანია და არა ასე ვთქვათ
ზოგადი ტიპის აქტივობა ჩვენ გავაერთიანეთ ადგილზე მომუშავე არასამთავრობო და სათემო ორგანიზაციები ერთი სამუშაო ჯგუფის ასე ვთქვათ ფორმატში დიახ და მასში საკმაოდ გამოცდილი ადამიანები არიან ასე ვთქვათ ჩართულები რომლებსაც აქვთ ძალიან დიდი სურვილი რომ ანიშნული პრობლემა მოაგვარა მათ შეიმუშავეს ძალიან კონკრეტული სამოქმედო გეგმა რომელშიც გაწერილი არის პრობლემატიკიდან გამომდინარე შესაბამისი აქტივობები ვთქვათ ამოცანები, მიზნები, შესაბამისი ასე ვთქვათ მხარები, ვინმე იყო ჩართული თქო კონკრეტულ აქტივობაში, აქტივობის ასე ვთქვათ განხორციელებასა და ამოცანის ასე ვთქვათ მოგვარებაში, ასევე გაიწერა კონკრეტული საბოლოო ასე ვთქვათ თარიღები, როდის უნდა შესრულდეს კონკრეტული ამოცანები და ვფიქრობთ რომ ანიშნული დოკუმენტი საკმაოდ კარგი ორიენტირია იმისთვის რომ დასახული ასე ვთქვათ ჩვენ წინაშე დასახული გამოწვევებს უპასუხოთ დროულად და ეფექტურად. ამას გარდა მნიშვნელოვანია ის ფაქტი რომ ჩვენ როგორც უკვე მოგახსენეთ იქიდან გამომდინარე რომ ჩვენი პრიორიტეტი გახლავთ მონაცემებზე დაფუძნებული ადვოკატირების კამპანიის წამოწყება და განხორციელება. მოვიძიეთ ანიშნულ ობიექტებს დევნთა ჩასახლებებში მთელი რიგი მონაცემები რომელიც უკავშირდება ძირითადად ადგილზე მცხოვრები არასრულწყოვნების თქო რაოდენობა, სოციალურად დაუცველი პირების რაოდენობას, შეზღუდული შეძლებლობის მქონე პირების რაოდენობას, რომელიც კიდევ ერთიორად აუარესებს ასე ვთქვათ სიტუაციას და ანიშნულ პრობლემას სიმძაფრეს სცენს და რაც მთავარია მოსახლეობის სრული ჩართულობა იყო ასე ვთქვათ დაფიქსირებული ანიშნული მემართულებით, იქიდან გამომდინარე რომ შედგა პეტიციის ტექსტი და ანიშნულ პეტიციას დაახლოებით 300-დან 400 ადამიანმა მოაწერა, ასე ვთქვათ, ხელი, ანიშნოს ამის, ასე ვთქვათ, დამადასტურებელი დოკუმენტაცია და რაც მთავარია, ჩვენ გავაკეთეთ, ასე ვთქვათ, ექსპორტული დასკვნის დაკვეთა, რომელმაც საკმაოდ მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, შედეგები მოგვცა და დაგვენახა, ასე ვთქვათ, საკითხის აქტუალურობა და სიმძაფრე. უკაცრავად, ნინო, ეს დასკვნა უკვე არსებობს და დასკვნა უკვე არსებობს და ვის უნდა გადაეგზავნოს იმისთვის, რომ მე რეაგირება კი ბატონო, აღნიშნული დასკვნა უკვე გამზადებული გახლავთ და ჩვენი ორგანიზაციის ასე ვთქვათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა ახლა რაც დგას ჩვენ წინაშე სამოქმედო გეგმიდან გამომდინარეც გახლავთ ის რომ თავი მოუყაროთ ერთი სამუშაო შეხვედრის ფორმატში უწყებათა შორის სამუშაო ასე ვთქვათ შეხვედრის ფორმატში შესაბამის მხარეებს და გავაცნოთ ის მონაცემები რომლებიც უკვე ჩვენ ხელთ არსებობს და მათ მოუწოდოთ საკუთარი უფლებამოსილებიდან გამომდინარე ჩართულობისკენ და უზრუნველყოთ მათი ასე ვთქვათ ამოცანა რაც არის პასუხისმგებლობა რაც არის იმის შესრულება და ამაში უკვე იურისტი უნდა ჩაერთოს აუცილებლად რომელმაც ალბათ იურიდიულად უნდა მოამზადოს და მოაწესრიგოს ეს დოკუმენტაცია სამუშაო ჯგუფისთვის. კი ბატონო, კი უბრალოდ უშუალოდ გეტყვით ვინ არიან ეს უწყებები და მათე ჩემი კოლეგა დაფარავს უკვე სამართლებრივ ასპექტებს ანიშნული საკითხის. ჩვენ ანიშნულ შეხვედრაზე რომელიც ნოემბრის ბოლოს არის დაგეგმილი და რომელიც ცალკე დაანონსდება და შედეგები რომელიც უკვე დაიდება ამ შეხვედრის შემდეგ ცალკე იქნება თქო განხილვის თემა. შემდეგ მოგახსენებთ, მანამდე კი გეტყვით რომ ჩართული არის მოცემულ მომენტში დევნილთა სამინისტროს იმერეთის გურიის რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის ტერიტორიული ერთეულის წარმომადგენელი, ასევე აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენელი, გვინდა რომ ესწრებოდეს შეხვედრას და უკვე გვაქვს დასტური ქალაქ ქუთაისის ასე ვთქვათ მერიის მხრიდანაც და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია საკუთარი ვთქვათ საქმიანობის სპეციფიკიდან გამომდინარე ასევე ვფიქრობთ რომ ჩართული უნდა იყოს მერიაში შესაბამისი სამსახური რომელიც გახლავთ ინფრასტრუქტურის განვითარების, კეთილმოწყობისა და დასუფთავების სამსახური. ამას გარდა ჩვენ დიდი სურვილია და აქედანაც გვაქვს დასტურება რომ დაესწრება შეხვედრას ქუთაისის საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატები. შესაბამისად იქიდან გამომდინარე რომ ერთ-ერთი ობიექტი არის ქალაქ წყალტუბოში, წყალტუბოს მუნიციპალიტეტის გამგეობიდან იქნება ჩართული შესაბამისი მხარეები და წყალტუბოს საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატების მიიღებენ მონაწილეობას. ასე რომ ჩვენ ძალიან დიდი მოლოდინები გვაქვს ანიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ერთია, როგორც უკვე მოგახსენეთ, მონაცემებზე დაფუძნებული ადვოკატირების კამპანიის წამოწყება და მეორე, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ნება, რომელსაც ჩვენ მოცემულ მომენტამდე ხედავთ და გვჯერა, რომ ანიშნული შეხვედრა იქნება ძალიან ეფექტური და ასე ვთქვათ, დაისახება კონკრეტული ამოცანები და განსაზღვრავთ თუ რა მხარე, რა უწყება, რა როლს შეასრულებს. ძალიან დიდი მადლობა. ახლა კი მოდი მათეთ ჩაფიჩაძესთან გადავიდეთ. იგი გახლავთ პროექტის იურისტი და ანუ თქვენს მიერ განხორციელებული საქმიანობის და იმ ზუსტად სამართლებრივი კუთხის შესახებ რომ მოგვიყვეთ. კეთილი, მოგესალმებით ასევე ჩემსაც ძალიან დიდი პატივია ამ რადიოს შესტუმრობა, ძალიან დიდ პატივს ვცემ.
რადიო ძველ ქალაქს, რაც შეეხება ასე ვთქვათ, სამართლებრივ ასპექტთან დაკავშირებით, წეღანდელ თქვენ შეკითხვაზე გავამახვილებთ ყურადღებას, რომ აი ჩვენს მიერ ექსპერტიზის მიერ მომზადებული დასკვნა, დავუშვათ როგორ შეიძლება მას მივცეთ ასე ვთქვათ განხორციელება, ანუ აღნიშნული დასკვნა თუ რას ემსახურებოდა და რატომ არის მნიშვნელოვანი. მოგესალმებათ, რომ ადვოკატების კამპანიისთვის ასე ვთქვათ, რომ აი ეს პრობლემა, რაც რეალურად არსებობს, რომ ყოფილიყო ოფიციალურად დასაბუთებული და ამას ამ ყველაფერს ქონოდა ექსპერტის მიერ ასე ვთქვათ დასტური, რომ ეს პრობლემა ნამდვილად არსებობს. სწორედ ეს იყო ყველაზე მთავარი მომენტი, რომ ჩვენ დაუკვეთეთ ექსპერტს და უთხარით, რომ არა მარტო პრობლემის შესახებ, ასევე ჩვენ ვთხოვეთ ექსპერტს, რომ კითხვის სახით დაუსვით, მოგესალმებათ, რომ ექსპერტს უსვამთ შეკითხვებს და მას ექვსებს პასუხს და ექსპერტმა აღნიშნა, რომ შესაძლებელია და თუ როგორ არის ეს ასე ვთქვათ შესაძლებელი, ანუ სანეაყრო სისტემის მოწყობა, ამასთან დაკავშირებთან თავისი სარეკომენდაციო ხასიათის შინაარსით ჩადო ამ ექსპერტის ასე ვთქვათ დასკვნაში. რაც შეეხება ეხლა მოგვარებასთან დაკავშირებით, მე ჩემო კოლეგამ ისაუბრა უწყებებთან დაკავშირებით, რომელთა ჩართულობაც ნამდვილად აუცილებელია და სასიკეთოა ზოგადად ამ პრობლემის მოგვარებაში. უბრალოდ მე გამოვყოფთი ქალაქ ქუთაისის მერიას, ადგილობრივ თვითმმართველობას, მოდი ესე ვთქვათ, ვინაიდან თვითმმართველობის შესახებ კოდექსის მე-16 მუხლის საფუძველზე წყალმინარების, ანუ ეგრეთ წოდებული სადრენაჟო სისტემის მოწყობის უფლებამოსილება და ასე ვთქვათ ვალდებულება გააჩნია ქალაქ ქუთაისის თვითმმართველობას, კერძოდ მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურს, რომელიც ახორციელებს ქალაქის მასშტაბით აღნიშნულ პროექტს. უბრალოდ აქ საუბარი არის, რომ ამ საკითხის ასე ვთქვათ აქტუალურობა ჩვენი მხრიდან კიდევ ერთხელ წარმოჩინდა და კიდევ ერთხელ გვინდა რომ ოფიციალურად მერიას ვთხოვოთ, რომ აღნიშნული საკითხი იყოს გადაწყვეტილი, ვინაიდან აღნიშნული ნამდვილად დიდ პრობლემას წარმოადგენს იქ მცხოვრები დევნილებისათვის. ეხლა უშუალოდ ვიტყოდი, რომ აი განხორციელების პროექტი, ან როგორ უნდა გაკეთდეს ეს არის თავიდან ბოლომდე თვითმმართველობის გადასაწყვეტი. ჩვენი ექსპერტიზის დასკვნა იძლევა, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად სარეკომენდაციო ხასიათს, მაგრამ უშუალოდ მოგვარების დროს რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა ყველაფერი ეკით. გამოცხადება ექსპერტიზის და პროექტების, რა თქმა უნდა, თვითმმართველობის პრეროგატივა თავიდან ბოლომდე. კიდევ ერთხელ ვთქვი, ეს თვითმმართველობის კოდექსშია აღნიშნული და სწორედ აქედან გამომდინარე. ანუ მე უბრალოდ თვითონ უწყების როლებს, სხვა როლებსაც ასე ვთქვათ, გავამახვილებ ყურადღებას და პირველ რიგში ვიტყოდი, რომ აფხაზეთის მთავრობა არის სტრუქტურა და ორგანო, რომელიც დევნილ მოსახლეობას, ასე ვთქვათ, ეხმარება და მათ ბიუჯეტით აქვთ მცირედი თანხა, მაგრამ არც ისე მცირედი, რომელიც შეიძლება თუნდაც ასე ვთქვათ გარკვეულწილად ინფრასტრუქტურულ პროექტებში რაღაც თანადაფინანსების ასე ვთქვათ სახით შეიძლება შევიდეს. რაღაც მცირედით, სხვა შორის ბატონ ზაზას ამის შესახებ ნამდვილად აქვს მას გამოცდილება სხვა პროექტებში, მე პირადად მინახავს და შესაბამისად ძალიან დიდი იმედი გვაქვს და სწორედ აი შეხვედრაზე ველოდებით ასევე აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენელს და ვფიქრობთ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება ასე ვთქვათ მისი მონაწილეობა ზოგადად ამ პრობლემის განხორციელების და ეფექტურად გადაჭრის მიზნით. რაც შეეხება ტოლთან დასახლების სამინისტროს, მოგესალმებათ, რომ ეს უწყება მთლიანად დევნილთა ძირითადად, რო ვთქვათ, სიმართლე, ეს არის მათი გრძელვადიან განსახლებაზე მუშაობს, თუმცა მათაც აქვთ ბიუჯეტი, რომლითაც ასე ვთქვათ ადგილობრივ დონეზე ცდილობენ, რომ დაეხმარონ ელემენტარული საყოფაცხოვრებო პირობების მოგვარებაში. თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ მათი ბიუჯეტის მთავარი დიდი ნაწილი მაინც უფრო უკავშირდება იმ ობიექტებს, რომელიც ამ ეტაპზე ჯერ კიდევ არ არის განსახლებული. მაგრამ რა თქმა უნდა, შეთანხმების ამებრ შესაძლებელია, რომ აღნიშნულისა ჩვენც ველოდებით, რომ ტოლთან დასახლების სამინისტროს წარმომადგენლობაც თავის მონაწილეობას, ასე ვთქვათ, გამოიჩენს და ინიციატივას ამ პროექტში. რაც შეეხება საკრებულოს დეპუტატებს, მინდა გითხრათ, რომ მოგეხსენებათ, რომ ეხლა მიმდინარეობს სხვათა შორის საკრებულოში, ასე ვთქვათ, საკრებულოს თავმჯდომარის არჩევა, ანუ ეხლა ფორმირდება რეალურად და ეხლა იწყება პრინციპში ასევე მალევე დაიწყება ბიუჯეტის განსაზღვრას და ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ აი ეს საკითხი, ასე ვთქვათ, კონტურების მოხაზვა რეალურად დაიწყოს და ეს ყველაფერი ჩადებული იყოს აისახოს უკვე მომდევნო წლის ბიუჯეტში. ანუ ძირითადი მიზანი, ასე ვთქვათ, და თუნდაც შეხვედრის საორიენტაციო
პერიოდიც 28 ნოემბერი, სწორედ ამიტომ გვაქვს ასეთ არჩეული. თქვენ გექნებოდათ შეხვედრა მანამდე, ხო, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ახლად არჩეული დეპუტატები არიან, თუმცა იქ არიან ასევე წინასაკრებულოს მოწვევის დეპუტატები. რამდენად არის მათგან მზაობა? იმიტომ რომ ისინი, როდესაც მოსახლეობას ხვდებოდნენ, მათ შორის იყვნენ დევნილები, ისინი ძალიან ისეთ ფართო პირობებს გასცემდნენ მათთან ურთიერთობისას. ნამდვილად ხეთი ჩვენ მქონდა კომუნიკაცია დეპუტატებთან და მათ აღნიშნეს, რომ თუნდაც წინასაარჩევნოდაც ისინი იყვნენ ჩართულები ამ საკითხში და მათთვის ეს პრობლემა ცნობილია და სწორედ ასე ვთქვათ, შეხვედრის გამართვასთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენ მქონდა კომუნიკაცია, ისინი თავიანთი ასე ვთქვათ ინიციატივით და გამოხატეს მათ მზაობა რომ ამ შეხვედრაზე მოვიდნენ და ასე ვთქვათ აი იქ მოვახდინოთ გარკვეულწილად ახალი სამოქმედო გეგმის დასახვა თუ როგორ უნდა მოვახერხოთ ის რომ ეს ყველაფერი გათვალისწინებული იყოს ბიუჯეტში. Ну, კიდევ ერთ ვიტყვი რომ ასე ვთქვათ არა მარტო ის წევრები, ანუ გულისხმობ დეპუტატებს, მთლიანად ასე ვთქვათ თვითმმართველობა არის საქმის ყურში. მოგესალმებათ რომ დევნილების ან დევნილთა ობიექტები უკვე რეალურად ან გადაცემული არის უმრავლესობა ის ჩამოთვლილი ასე ვთქვათ ობიექტები რომელიც ქუთაისის მასშტაბით არის აღნიშნული ჩვეულებრივად რიგითი კორპუსის ასე ვთქვათ უფლებამოსილების განხორციელების პროცესში როგორც ჩვეულებრივ კორპუსს ისე შეიძლება თანადაფინანსებით ისე შეიძლება იმ პროგრამებში მონაწილეობა, რომელსაც აცხადებენ, რომელსაც აქვს ქუთაისის მერიას და საბინაო სამსახურს. კიდევ დამატებით შეიძლება თქვას, რომ ამ შემთხვევაში პოზიტიური დისკრიმინაციას აქვს ადგილით, შეიძლება ასე თქვას, რომ დევნილების შემთხვევაში 20%-ს ტოტალურ სამინისტრო ეხმარება. კი ბატონო, საკმაოდ ესეთი თემაა. უბრალოდ კიდევ ერთ დეტალს დავამატებთ, ასე ვთქვათ, ამ საკითხში, რომ ჩვენ ქონდა შეხვედრა, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელთან რომელთანაც მიმოვიხილეთ ასე ვთქვათ ეს პრობლემა. მოგესალმებათ რომ ეს პრობლემა არ არის ახალი ქუთაისისთვის, სადრენაჟო სისტემის მოწესრიგება ნამდვილად მთელი ქალაქის პრობლემა არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ვფიქრობთ რომ ვიდრე ასე ვთქვათ მთელი ქალაქის დაქცევა მოხდებოდეს შიდა მოწყობის კუთხით, ანუ უშუალოდ კორპუსებთან მოწყობის კუთხით, ნამდვილად ვფიქრობთ რომ ეს შესაძლებელია და არც ძალიან დიდ თანხებს არ მოითხოვს ამ ასე ვთქვათ სისტემის მოწყობა და სამაგიეროდ ეს ყველაფერი ძალიან დიდ პრობლემებს აგვარიდებს თავს, როგორც არის ფუნდამენტის და ყველაზე მთავარი ალბათ ადამიანის ჯანმრთელობა, იმიტომ რომ ეს ამ კორპუსების სარდაფები, რომელსაც გააჩნია სარდაფები წყლით ივსება და რომელსაც არ გააჩნია სარდაფები, აქ უფრო რთული სიტუაცია, იმიტომ რომ კედელთან დგება წყალი და უფრო დიდი პრობლემა აქვს და უნდა აღვნიშნო რომ ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელმა საკმაოდ დაინტერესება გამოთქვა და მზაობა გამოთქვა რომ ამ შეხვედრის დროს მათ აქვთ თავიანთი სამოქმედო გეგმა და რა თქმა უნდა ასევე გაამახვილა ყურადღება სასურველი აღნიშნული ბიუჯეტის კუთხითაც იყოს გათვლილი რომ მათ კონდეთ რესურსი და საშუალება რომ რეალურად განახორციელონ ასე ვთქვათ ეს პროექტი. მათე თქვენ ახლა საუბრობთ ქუთაისის ადგილობრივ თვითმმართველობასთან მიმართებაში ამ დამოკიდებულებებს, მაგრამ პროექტში ასევე თქვენი პროექტი მოიცავს თქვათ წყალტუბოს და სხვა რეგიონებს, ხო? იმათთან როგორ არის ამ კუთხით საქმე იმათ მუნიციპალიტეტებთან, გამგეობებთან, ისინი თუ არიან ჩართულები და იმიტომ რომ იდენტური პრობლემები არის, ხო, რაზეც თქვენ საუბრობთ? კი ბატონო, ნამდვილად, ანუ რაც შეეხება წყალტუბოს, ჩვენ გვქონდა კომუნიკაცია წყალტუბოს მუნიციპალიტეტის მიერთან და გვარი არ მახსოვს სამწუხაროდ ბატონი დიახ. ხო, იოსელიანი ახლა დარჩეული. საუბრი მას პირადად, ასევე გვქონდა საკრებულოს დეპუტატებთან კონტაქტი და მათაც ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, დაინტერესება გამოთქვეს. ხო, იმიტომ რომ წყალტუბოში სადაც ეს დევნილები ცხოვრობენ, განსაკუთრებით აი ძველ სანატორიუმებში, იქ მართლა ძალიან ცუდი მდგომარეობა, იმიტომ რომ ჩვენი ობიექტივის ქვეშაც არაერთხელ მომხდარა მათი მდგომარეობა. ნამდვილად დაგეთანხმები, კეთი, პრობლემა საკმაოდ ბევრია. სამინისტრო აქტიურად ცდილობს რომ რაც შეიძლება ასე ვთქვათ ესეთი ობიექტები ანუ რომელიც მართლაც გრევადია და სასწრაფოდ საშირო დახუროს და გამოიყვანოს დევნილები, მაგრამ ამ ეტაპზე რეალურად რაოდენობა არ არის ბინების იმდენი რომ ეს მოხდეს და ასე ვთქვათ სწრაფად განხორციელდეს. რაც შეეხება უშუალოდ ჩვენი სამიზნე ასე ვთქვათ ამ პროექტით, ეს არის 9 აპრილის დასახლება. მოგესალმებათ რომ ეს არის ახალი კორპუსი, მაგრამ სამწუხაროდ თავის დროზე, ასე ვთქვათ, დაპროექტების დროს არ არის ეს გათვლილი იმისთვის, რომ ეს წყლის ნაკადის არიდება მომხდარიყო. დიახ, თან ცოტა დაბლობი არის ეს ტერიტორია. სხვა შორის აქ ყველაზე მარტივად შეიძლება მის მოგვარება, იმიტომ რომ
არხის გაკეთებაში. არხიც ასე ვთქვათ, შესაძლებელია რომ უკან ჩადის პატარა არხი და შესაძლებელია ეს წყალი დაიწრიტოს და ჩაედინოს ამ არხში. ანუ ჩვენსაც ქონდა ექსპერტთან კომუნიკაცია, მან აღნიშნა რომ ყველაზე მარტივი შეიძლება ითქვას რომ წყალტუბოს კუთხით და აქ დიდი ბიუჯეტიც არ იქნება ამისთვის საჭირო. მე ვფიქრობ რომ აქ უფრო კეთილინება უნდა იქნება საჭირო, რომელიც თვითმმართველობას ვფიქრობ თავენთი ჩართულობით და ასე ვთქვათ ზაობით უკვე გამოხატეს და ველოდებით რომ იგივე 28 ნოემბრის შეხვედრაზე ისინი ისაუბრებენ ამ საკითხზე. ანუ 28 ნოემბერს შედგება ერთგვარად ფორუმი, სადაც და ეს იქნება ქუთაისში, ხომ? ქუთაისში იქნება და ნინო, იქნებ ცოტა დაამატოთ, ვიდრე ჩვენ გადაცემას დავასრულებდეთ. კი ბატონო, შემოჯამებლად შემიძლია ვთქვა ის, რომ როგორც მათემ ისაუბრა, ჩვენმა მსმენელმა აღიქვა და სრული სისავსით თქვა დაინახა აღნიშნულ შესახლებებში დევნილთა პრობლემები, რომელიც მათ ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის, როგორც უკვე აღნიშნეთ და არ მხოლოდ ჯანმრთელობას შენობის ფუნდამენტისთვისაც, ასე ვთქვათ, რისკის შემცველი არის. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ 28 ნოემბერს ქალაქ ქუთაისში სამუშაო შეხვედრის ფორმატში უწყებები აქტიურად ჩაერთვებიან და რაც მთავარია გამოხატავენ ნებას იმ მიმართულებით, რომ მოხდეს დევნილთა ღირსეული განსახლების, ასე ვთქვათ, სტანდარტების დაკმაყოფილება, რომელიც გათვალისწინებული არის სახელმწიფო სტრატეგიაში და ასევე შესაბამის სამოქმედო გეგმაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ დიდი იმედით ველოდებით აღნიშნულ შეხვედრას და კონკრეტულ შედეგებზე, როგორც უკვე მოგახსენეთ, შემდეგ ვისაუბრებთ, როდესაც შეხვედრა დასრულდება. ძალიან დიდი მადლობა. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ დევნილები, რომლებიც მრავალი წელია უკვე 25 წელზე მეტია ჩვენთან ცხოვრობენ, ისინი არ უნდა იქნან აღქმული და რაღაცნაირად ცალკე ჯგუფად, ესე ვთქვათ, გინდათ გარიყული, გინდათ მონაცვლული, იმიტომ რომ ისინი სრულფასოვანი წევრები არიან ჩვენი საზოგადოების. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მე ჩვენს რადიო მსმენელებს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია კონსორციუმი სამართლებრივი დახმარება საქართველოს ახორციელებს პროექტს სამართლიანი საზოგადოებისთვის და სწორედ ამ საკითხებზე მსჯელობდნენ დღეს ჩვენთან სტუდიაში პროექტის ხელმძღვანელი ნინო გელაშვილი და პროექტის იურისტი მათე ჩაფიჩაძე. ეს რადიო ძველი ქალაქია FM 107.9-ზე.